გურიაში უნდა გადავინაცვლოთ, კერძოდ ლანჩხუთში, სადაც მეურნეობა ბაღჩა გაშენდა, რომელიც ტრადიციულ ბოსტნეულსა და ხილთან ერთად ტროპიკულს, საქართველოსთვის უცხო პროდუქტს აწარმოებს, მათ შორის არის კივანოს, მარაკუიას, ავოკადოს, ჯინჯერის, ბატარას, ბრიუსელის, კომბოსტო, დრაკონის, ხილი და სხვა პროდუქტები. მეურნეობა 4000 კვადრატულ მეტრზე ამოწყობილი და მეცხოველეობისა და მეფრინველეობის მიმართულების განვითარებასაც გეგმავენ. ბაღჩას დამფუძნებელი ჯერი ძუარი სოფელში რამდენიმე თვის წინ დაბრუნდა და მეურნეობის შენება საკუთარი ძალებით სახლის ეზოში დაიწყო, ის როგორც bm.ge-სთან აღნიშნავს, ჯერჯერობით პირველი წელია და სექტემბერში მოსავლის მცირე მოცულობას მიიღებს, მომდევნო წლიდან კი სრული მოსავლის აღების შემდგომ პროდუქტის გაყიდვასაც დაიწყებენ. მისივე თქმით, გარდამოყვანილი ხილისა და ბოსტნეულისა ბაღჩაში თესლისა და ნერგების გაყიდვაც დაიწყება. ბიზნესის განვითარების გზებზე, გამოწვევებზე და პერსპექტივებზე კი თავად ბაღჩას დამფუძნებელი ჯერი ძუარი გვერდება, რომელიც პირდაპირ ეთერშია ახლა გურიიდან. დილო მშვიდობის ჯერი, მადლობა თქვენი დროისთვის და მაინტერესებს ამ ინიციატივის შესახებ რაც შეიძლება მეტი დეტალი, ანუ რამდენად არის შესაბამისი პირობები გურიაში იმისათვის, რომ საქართველოსთვის უცხო ტროპიკული ხილი მოიყვანოთ და როგორი არის ამ დროისთვის მაჩვენებლები და მოლოდინები? გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველ რიგში აღვნიშნავ, რომ არა მარტო ტროპიკული მცენარეები, ასევე სუბტროპიკული, ტრადიციული და არატრადიციული მცენარეებიც არის ჩვენს ბაღჩაში. აქედან გამომდინარე, იმასაც აღვნიშნავ, რომ გურია და საქართველო არის სუბტროპიკული რეგიონი და პრაქტიკაში, თეორიულადაც და პრაქტიკულადაც უბრალოდ გამოცდილება რაღაც მცენარეებთან დაკავშირებით გვაქვს, რომელიც გურიაში იდეაში აქამდე არასდროს არ ყოფილა, მაგრამ გახარების შანსებით და პრაქტიკაც გვაქვს. და შეეხება ტროპიკულ მცენარეებს, უმეტესობა ექსპერიმენტულია ამ ეტაპისთვის და იდეაში პასუხს იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად შეესაბამება ამ პირობებს, რამდენად ვარგისიანი იქნება, რამდენად მოსავლიანი იქნება კონკრეტულ მცენარეებზე, პასუხები ისე თუ ასე არ გვაქვს და ეს არის ექსპერიმენტული კიდევ ერთი. და რაც შეეხება იმ ტრადიციულ მცენარეებს და ბოსტნეულებს, რაც აქამდე გურიაში მოყავდათ, ჩვეულებრივ ველოდებით მოსავალს ამ წლისთვისაც და მომავალ წლისთვის უკვე სრულ მოსავლიანობას. ანუ დაახლოებით ჯერ სექტემბერში გვეცოდინება, რამდენად გვექნება საქართველოში ტროპიკული ხილი, ასეა? სექტემბერში გვეცოდინება, მაგალითად რა მოსავალს მოიტანს თუნდაც სუბტროპიკული მცენარე ჯინჯერი, ბოსტნეული. ასევე გვეცადინება თუნდაც ლუფას შესახებ, რომელიც, ანუ ის მცენარეები, რომლებიც ერთი წლის განმავლობაში დებენ ნაყოფს, იმ მცენარეებთან დაკავშირებით, ესეთია თუნდაც კივანო. კივანოსთან დაკავშირებითაც გვექნება პასუხი, თუ რამდენად კარგ მოსავალს მოიტანს, როგორი იქნება, როგორ გაიზრდება და ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე პასუხი გვექნება სექტემბერში, მაგრამ ჩვენ გვაქვს როგორც სუბტროპიკული, ასევე ტროპიკული სამწლიანი და ოთხწლიანი მცენარეები, რომელიც პირველ ნაყოფს სამ წელში გასაგები. კი ბატონო. მაგათ მოსავლიანობას ცოტა ხანგრძლივი პროცესია ეს ყველაფერი და დრო ჭირდება ისეთვას. თუმცა ის მცენარეები და ის პროდუქტები, რომლებიც შეიძლება რომ მალე მივიღოთ და არ დავალოდოთ სამ წელს, თუნდაც იგივე იყოს სამ წლის შემდეგაც, მაინტერესებს რა ტიპის მხარდაჭერა გჭირდებათ, თუნდაც იგივე საჯარო ან კერძო სექტორის მხრიდან სოფლის მეურნეობა საქართველოში ასე თუ ისე ექცევა ყურადღება და იდება ინვესტიციები. თქვენ რამდენად ხართ კავშირზე იგივე სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და თუ იციან ეს ინფორმაცია, რომ გურიაში ძალიან უჩვეულო და საქართველოსთვის უცხო პროდუქტების წარმოებას მიყავით ხელი? რაც შეეხება პრობლემებს კონკრეტულად, პირველ რიგში მაღაზიაზე ვისაუბრებ, გურია ისე თუ ასე არის რეგიონი, სადაც გარკვეულ წილად რაღაცა კონკრეტული რამოდენიმე სახეობა მოყავთ და ამ ყველაფერს ექცევა ყურადღება ისე თუ ასე. ხოლო რაც შეეხება იმ განსხვავებულ მცენარეებს და განსხვავებულ მეურნეობას, სჭირდება შესაბამისი თუნდაც ტექნიკა, თუნდაც რაღაცა იქ პრეპარატები იქნება თუ ტექნიკა იქნება თუ ნებისმიერი რამ, რაც ამ ეტაპისთვის სამწუხაროდ გურიაში მიუწვდომელია და რთულად საპოვნელია. როგორც ასეთი მხარდაჭერა და დახმარება ამ ტიპის მჭირდება ამ ეტაპისთვის და კონკრეტულად მეც ამ ტიპის დახმარება მჭირდება იმ ტექნიკასთან დაკავშირებით, პრეპარატებთან დაკავშირებით და შესაბამის ინგრედიენტებთან, რაც საჭირო არის ამ ყველაფრისთვის.
კი ბატონო, გამოწვევებზე ვსაუბრობთ, ანუ გასაგებია ერთი რომ ტექნიკა მეორე რაღაცა ფინანსური კუთხით ხო გარკვეული მიმართულებით გჭირდებათ მხარდაჭერა. კიდე რა ბარიერები არსებობს იმისათვის რომ ის მეურნეობა რომელსაც თქვენ მოკიდეთ ხელი და ავითარებთ იყოს წარმატებული და რამდენიმე წლის შემდეგ უკვე არა მარტო საქართველოში არამედ ექსპორტზეც დაიწყოთ მისი გატანა. ამის მოლოდინები და მზაობა ალბათ არსებობს. ამ ეტაპისთვის კონკრეტულად ტროპიკულ მცენარეებზე რო გითხრათ, გარკვეულ წილად ტროპიკული მცენარეების უმეტესობა ეხა ჩვენ რაც გვაქვს, რა ფაზაშიც იმყოფება, ეს არის ნაწილი არის ყვავილობის ფაზა უკვე, ნაწილს ნაყოფი აქვს გამოღებული და ნაწილი არის ზრდადობის პროცესში. ამ ეტაპისთვის ყველა მცენარე აბსოლუტურად აკმაყოფილებს იმ პირობებს, რაც მის ასაკს შეესაბამება. რა შეეხება სამომავლო გეგმებს, საჭირო არის იმ თუნდაც ტემპერატურული სივრცის შექმნა, რაც ჭირდება ზოგიერთ მცენარეს ან იმ გარემოს შექმნა. ნუ ამ ყველანაირ შემთხვევაში რა შემთხვევაც არ უნდა იყოს, გვერდს ვერ აუწყდით იმას, რომ არსებობენ მცენარეები, რომლებსაც აუცილებლად ჭირდებათ ის გარემო, საიდანაც ისინი მოდიან. ამ ყველაფრისთვის კიდე აუცილებლად არის საჭირო სასათბურე სისტემა, სადაც იქნება კონდიცირება და თუნდაც ის წვეთოვანი მორწყვის სისტემა, რაც შეუქმნის მცენარეს იმ მდგომარეობას, რაც საჭირო პირობებს. კი ბატონო, თუმცა ვიდრე ეს პროცესები დაალაგდება, ვიცი რომ აპირებთ თესლისა და ნერგების გაყიდვას პირველ ეტაპზე. რა იქნება კონკრეტულად, რა გაიყიდება, რა საწვდით ბაზარს ამ დროისთვის, როდიდან დაიწყება ეს გაყიდვა და რამდენად არის დაინტერესება მომხმარებლების მხრიდან, ესეც მაინტერესებს. პირველ რიგში პირველი ეტაპისთვის უფრო სწორად ვიწყებთ ტრადიციული ბოსტნეულისა და ხილის გაყიდვას. ეს ყველაფერი წამოვიდა იქედან, რომ მე ყველაფერი დავიწყებ მარცვლეულიდან და თესლიდან, ესე რომ ვთქვა, თესლით დავიწყე ყველაფერი და თითოეული მცენარის აღმოცენება მოხდა თესლიდან და რამოდენიმე ბარიერი შემხვდა იმისა, რომ კონკრეტული მცენარეების თესლები არ იშოვებოდა არსად და მომიწია ამ ყველაფრის ზოგის უცხოეთთან გამოწერა, ზოგის რაღაცა რა. აქედან გამომდინარე გამიჩნდა სურვილი, რომ ეს ბაზარი შეივსოს რაღაცნაირად და ყველანაირ მცენარეზე, რომლის არსებობაც თავის ბაღჩაში თითოეულ ადამიანს სურს, ჰქონდეს ცდომა. კი ბატონო და დე პირველ რიგში ვიწყებთ ტრადიციული ბოსტნეულით და ხეხილით და შემდეგ რაც შეეხება ტროპიკულ მცენარეებს და ტროპიკულ ხილს, როცა ის უკვე მოსავლიანი იქნება და შევძლებ თესლის აღებას, აუცილებლად დავიწყებ მის გაყიდვას. კი ბატონო და ერთად გითხავთ ჯერ საიდან ჩამოიტანეთ, რომელი ქვეყნიდან ჩამოიტანეთ ის თესლი თუ ნერგი, რომელიც დაითესა გურიაში? იყო მომენტები, მაგალითად მეზობელი სახელმწიფოდანაც, თურქეთიდანაც ჩამოვიდა ზოგიერთი ტროპიკული მცენარის თესლები. ასევე იყო მომენტი, როდესაც სამხრეთ ამერიკიდანაც გამომიგზავნეს და კონკრეტულად მარაკუიას თესლი და არ ვიცი სხვადასხვა ქვეყნებიდან და სხვადასხვა რეგიონებიდან, სადაც მეგობრების საშუალებით თუ სოციალური ქსელის საშუალებით ხელი მიმიწვდება, ყველანაირად ვცდილობ, რომ გამდიდრდეს ეს პატარა ბაღჩა. ძალიან დიდი მადლობა ჯერი საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებ და მე დარწმუნებული ვარ, აუცილებლად მოვიკითხავთ ამ ამბავს მომავალში და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი უცნაური საქართველოსთვის უცხო ხილი გვექნება საქართველოში, კერძოდ კი გურიაში. წარმატებები და მადლობა თქვენი დროისთვის. ჯერი ძუარი ბაღჩას დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში.